თუ ვიქნები თქვენი კანდიდატი, ძალიან ბედნიერი და ამაყი ვიქნები. დაასახელებს თუ არა ოპოზიცია პრეზიდენტობის საერთო კანდიდატად სალომე ზურაბიშვილს. პრეზიდენტმა პოსტზე მეორე ვადით არჩევის სურვილი უკვე გამოთქვა. ამის შესახებ მან გუშინ ახალგაზრდებთან შეხვედრაზე ისაუბრა. საპრეზიდენტო არჩევნებში შესაძლო მონაწილეობის შესახებ დასმული კითხვის პასუხად ზურაბიშვილმა თქვა, რომ კონსენსუსის არსებობის შემთხვევაში ეს შესაძლებელია. მე იქ ვიქნები, სადაც საჭირო ვიქნები, სადაც საჭირო იქნება იმისთვის, რომ ჩვენ მივიყვანოთ ეს საქმე ბოლომდე. და ჩემთვის ამ საქმის ბოლომდე მიყვანა არის ერთის მხრივ ჯერ გამარჯვება არჩევნებში და შემდეგ ამ კარტის შესრულება ძალიან მოკლე დროში. მე მინდა ვიყო ის ადამიანი, რომელიც დაიცავს ამ შედეგს, მიიტანს ბრიუსელამდე და მიიღებს დასტურს, რომ ჩვენ გაგვიხსნიან მოლაპარაკებებს. ეს იქნება პრეზიდენტის როლში თუ სხვა როლში, ეს მომავალი გვიჩვენებს. მე ყველაფრისთვის მზად ვარ და ვიქნები. და თუ ვიქნები თქვენი კანდიდატი, ძალიან ბედნიერი და ამაყი ვიქნები. დაუჭერს თუ არა ოპოზიცია მხარ ზურაბიშვილის მეორე ვადით გაპრეზიდენტებას ოქტომბრის არჩევნებში ოცნების დამარცხების შემდეგ. ოპოზიციის ნაწილი ღიად ამბობს, რომ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურა მისაღებია. მათი თქმით, პრეზიდენტის ბოლოდროინდელი ნაბიჯები, მათ შორის ქართული ქარტიის ირგვლივ პოლიტიკური პარტიების გაერთიანება, ადასტურებს, რომ სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებს იცავს. წინასწარი ჩვენი განწყობა, მათ შორის ჩვენი პოზიციონირება საქართველოს პრეზიდენტთან მიმართებაში გასული ფაების მანძილზე არის, რომ ჩვენ ვაფასებთ მის წვლილს და მის როლს ამ ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენის თვალსაზრისით და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს განწყობა, რაც ჩვენ გვაქვს, წინასწარი, ასე ვთქვათ, განწყობა აისახება ალბათ ჩვენი პარტიის პოზიციაშიც. თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ ცხადია, რომ ეს უნდა იყოს ფართო მსჯელობის საკითხი, როგორც პარტიების შიგნით, ასევე პარტიებს შორის და მანამდე ჩვენი მთავარი ამოცანა არის ხელისუფლების შეცვლა. სალომე ზურაბიშვილის ნებისმიერი სხვა კანდიდატურა იქნება საერთო ოპოზიციური შეთანხმების, ასე ვთქვათ, საგანი. ამიტომ ჯერ ნაადრევია საუბარი, სანამ ეს შეთანხმება შემდგარა, მათ შორის პარლამენტის არჩევნების შემდგომ უნდა მოხდეს პრეზიდენტის შეჯერება. რაც შეეხება ზოგადად პოზიციებს ჩვენი პარტიის, ყველა ის ადამიანი, რომელიც იგუნიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოლებს და გადადგას ქვედით ნაბიჯებს, მათ შორის სალომე ზურაბიშვილი, ჩვენც არ იქნება მიუღებელი და თუ მათზე იქნება საერთო პოლიტიკური კონსენსუსი. იმის გამო, რომ დღეს პრეზიდენტის ინსტიტუტი ერთადერთი პოლიტიკურად ლეგიტიმური ინსტიტუტია. იმ პოზიციის გამო, რაც სალომე ზურაბიშვილმა დაიკავა ამ კრიზისის განმავლობაში. იმის გამო, რომ მან მოახდინა მნიშვნელოვანი დოკუმენტის ქარტის ინიცირება, რომელიც დიდ როლს ითამაშებს ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებისას და ამ დამარცხების შემდეგ განსაკუთრებით. იმის გამო, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტს გეკნება განსაკუთრებული როლი კოალიციური მოლაპარაკებებისას, ივანიშვილის რეჟიმის დამარცხების შემდეგ და შემდგომ ამ რეფორმების გატარებისას. ამ ყველაფრის გამო ჩვენ სერიოზულად ვიხილავთ ამ საკითხს, ანუ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას მომავალი პრეზიდენტის პოსტზე. ოდესაც მეკითხებით ხალხონ სალომეს პრეზიდენტობასთან დაკავშირებით. ეს მისასალმებელი ფაქტი იქნება, მაგრამ დანარჩენად ახლა ვისი კანდიდატი იქნება, როგორ იქნება, მე ეს ამაზე არ მაქვს ინფორმაცია და ვერ გეტყვი. ქართულ ოცნებაში კი პრეზიდენტს ისევ თავს ესხმიან. ივანიშვილის პარტიის წევრები ამბობენ, რომ ზურაბიშვილს ეგრეთ წოდებულ კოლექტიურ ნაცმოძრაობასთან ერთად ხელისუფლებაში მოსვლა ახალგაზრდების ხარჯზე სურს. ოცნების დეპუტატები არ გამორიცხავენ, რომ მათი საპრეზიდენტო კანდიდატი შესაძლოა ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი იყოს. ადამიანები, ვინც ცხლიანი ხელებით მოვიდნენ დღეს და ოპოზიციაში რადიკალურ ფრთას წარმოადგენენ, რასაკვირველი ახალგაზრდებისთვის არ იქნება მისაღები და აქედან გამომდინარე ახალი ლიდერი შეარჩიეს და საოცრებაა, მაგრამ ნაცმოძრაობას, კოლექტიურ ნაცმოძრაობას სათავეში სალომე ზურაბიშვილი ჩაუდგა, სწორედ იმიტომ, რომ ახალგაზრდების გული დაიპყრეს და ახალგაზრდების კისერზე შემომჯდარი მოვიდნენ ხელისუფლების სადავეებთან. ბიძინა ივანიშვილი ღირსეული კაცია ზოგადად და ყველაფერი, რაც გაუკეთებია თავის ქვეყნისთვის, არის დღემდე მუშაობს და არის ის მომავლის გარკვეული ფილიკები. რაც შეეხება მის კანდიდატობას პრემიერ-მინისტრად, პრეზიდენტად, რაზეც ლაპარაკობენ, ეს მხოლოდ თემებია, იმიტომ შემოტანილი, რომ რაღაცა სკანდალური ატმოსფერო შექმნან ამ საკითხთან დაკავშირებით. ასე რომ არ გვიმზელია ამ საკითხებთან დაკავშირებით და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის ღირსებას რაიმე აკლდება
ამის გამო. საქართველოს კონსტიტუციაში შესული ცვლილებების თანახმად პრეზიდენტს პირდაპირი წესით აღარ აირჩევენ. მას 5 წლის ვადით დებატების გარეშე ღია კენჭისყრით საარჩევნო კოლეგია აირჩევს, რომლის შემადგენლობაში 300 წევრი შედის. მათ შორის არიან საქართველოს პარლამენტის და აფხაზეთისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკების უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანოების ყველა წევრი. საარჩევნო კოლეგიის სხვა წევრებს საკრებულოების შემადგენლობიდან შესაბამისი პოლიტიკური პარტიები ასახელებენ. Experti Gia Khukhashvili ambobs, rom opozitsiis mkhridan stori nabiji ikneba prezidentobis kandidatze tsinasar shejereba. Misit kmit qela opozitsiurma partiam ertmnishnvelovnad unda dauchiros mkhari Salome Zurabishvilis prezidentad archevas. Gia Khukhashvili varaudobs, rom opozitsiis amsvlis shemde kartuli otsneba izulebuli gaxdeba sakutari kandidati da asakhelos. Misit kmit araris gamoritsquli rom es Bidzina Ivanishvili iqos. Tavari politechnologiuri amotsana archevnebis dghemde ise mividet rom archevani opozitsiastan asotsirebul dasavlur vektorsa da khelisuflebastan asotsirebul rusul vektor shoris truliad ashkarad da mkvetrad iknas gamokhatuli am sakmes uagresat tsadgeba tu qela opozitsiuri partia akhlave tsalsakha da ertmishnolovna dauchers mkhars khelisuflebashi mosvlis shemtkhovashi Salome Zurabishvilis prezidentad archevas romelits vinmes mostsons tu ara iktsa dasavlur gzadze kveqnis dabrunebis mtavar simbolot kveqnis garet da kveqnis shegnit am shemtkhovashi kartuli otsneba izulebuli gaxdeba tavisi palavani gamo და თუ ამას არ გააკეთებენ, ეს მათ წამგებიან პოზიციაში ჩააყენებს. აქ უკვე მთავარი ინტრიგა ის იქნება, რომ სალომეს თანაზომადი კანდიდატის პოვნა იქ არსებულ ჭაობში ძალიან გაუჭირდებათ. ნუ თუ მთლად ბიძინა არ გამოაგორეს, ბიძინას სამომავლოდ აშკარად სჭირდება პოლიტიკური იმუნიტეტი. შესაბამისად, ეს სცენარი სრულიადაც არ არის გამორიცხული. თუმცა მისთვის, როგორც ღმერთკაცისთვის, სალომეს კონკურენტობა ანგრევს მისი უძლეველობის მითოლოგიას, რადგან შედეგად ან სალომიავა ოლიმპზე, ან ის ჩამოვა მიწაზე. საქართველოს კონსტიტუციაში შესული ცვლილებების თანახმად ახალ პრეზიდენტს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ 300 ხმოსანი აირჩევს. არჩევნების პირველ ტურში არჩეულად ჩაითვლება კანდიდატი, რომელიც საარჩევნო კოლეგიის სრული შემადგენლობის ხმების 2/3-ს მაინც აიღებს. თუ პირველ ტურში საქართველოს პრეზიდენტი არ აირჩა, მეორე ტურში კენჭი ეყრება პირველ ტურში საუკეთესო შედეგის მქონე ორ კანდიდატს და არჩეულად ჩაითვლება ის, ვინც მეთხმას აიღებს. Parlamentis plenarul sxdomaze sakhamtsipo usaptqobis samsakhuris upros Grigol Liluashvilis mousminis. Liluashvilis mokhsenebis dasrulebis tanave plenaruli sxdoma daikhura. Mediistvis dakhurul rejimshi daisva kitkhobi da dakhurul rejimshi tsarimarta angarishis ganxilvats. Qovaltslor angarishi sakhamtsipo usaptqobis samsakhuri 2023 tslis tavar saptqet Rusetis mier Abkhazetisa da Tskhinvalis regionis okupatsias asakhelebs. 2023 tsel sakartvelos sakhamtsipostvis eronuli usaptqobis kutkhit ყველაზე დიდ საფრთხეს კვლავ რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაცია და მისი თანამდები პროცესები წარმოადგენდა. რუსეთ-უკრაინის ომის მიუხედავად, ისევე როგორც გასულ წელს, საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკანონოდ განთავსებული რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ კვლავ აქტიურად გრძელდებოდა უკანონო სამხედრო აქტივობები. მათ შორის უკანონო სამხედრო წვრთნები და პირადი შემადგენლობის როტაცია. რუსეთის ფედერაციის სამხედრო ოლქის მე-7 და მე-4 სამხედრო ბაზების პირადი შემადგენლობის ნაწილი ჩართული იყო რუსეთ-უკრაინის ომში. საბრძოლო მოქმედებებში საოკუპაციო ძალა აქტიურად იყენებდა ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობას. დაფიქსირდა უკრაინის ანექსირებულ რეგიონებში საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებიდან სხვადასხვა ფორმით დახმარების გაწევის ფაქტები და საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების ვიზიტები. 2023 წელს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთის მიერ აქტიურად გრძელდებოდა ანექსიისკენ მიმართული პროცესები, რაც რამოდენიმე მიმართულებით გამოვლინდა. მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება უნდა გავამახვილოთ ოკუპირებულ ბიჭვინთაში არსებული ეგრეთ წოდებული სახელმწიფო აგარაკის რუსეთის საკუთრებაში გადაცემის ფაქტზე. ლილუაშვილმა ისაუბრა ოკუპირებული სოხუმის აეროპორტის აღდგენასთან დაკავშირებით, რომელიც მისი შეფასებით რუსეთისთვის დამატებითი ბერკეტი გახდება რეგიონში მისი პოლიტიკური და ეკონომიკური პოზიციების გაძლიერების მიზნით. ლილუაშვილის თქმით, საყურადღებო იყო გასული წლის 4 ოქტომბერს გავრცელებული განცხადება ოკუპირებულ ოჩამჩირის რაიონში რუსეთის ფედერაციის სამხედრო საზღვაო ფლოტის მუდმივი ბაზირების პუნქტის შესახებ. მისი თქმით, ამ პორტის აშენების შემთხვევაში რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეთს შავი ზღვის სამხედრო სტრატეგიული კონტროლისთვის დამატებით ბერკეტად აუცილებლად გამოიყენებდა. ცხადია, აღნიშნული პორტის აშენების შემთხვევაში რუსეთი ოკუპირებულ აფხაზეთს შავი ზღვის სამხედრო სტრატეგიული კონტროლისთვის დამატებით ბერკეტად აუცილებლად გამოიყენებდა. ჩვენი შეფასებით ოკუპირებული ოჩამჩირის პორტის აკვატორიის სიმცირისა და რთული ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გამო მოცემულ ეტაპზე იქ მსხვილგაბარიტიანი საბრძოლო ხომალდების დისლოცირება და მათი მომსახურება
ნაკლებად სავარაუდოა. ანექსიური პოლიტიკის ფარგლებში განვიხილავთ რუსეთსა და აფხაზეთის ოკუპაციო რეჟიმს შორის ხელმოწერის ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას ოკუპირებული ქალაქ სოხუმის აეროპორტის აღდგენასთან დაკავშირებით, რომლის მართვის უფლება დიდწილად რუსეთის ფედერაციის ხელში იქნება. აღნიშნული კი რუსეთისათვის დამატებითი ბერკეტი გახდება რეგიონში მისი პოლიტიკური და ეკონომიკური პოზიციების გაძლიერების მიზნით. საქართველოსთვის მნიშვნელოვან საფრთხედ კვლავ რჩებოდა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ანექსიის საკითხი, რადგან საანგარიშო პერიოდში რუსეთის მითითებით ოკუპირებული რეგიონის რუსეთის შემადგენლობაში შეცვლის თემა გარკვეული პერიოდულებით კვლავ აქტიურდებოდა. ვიდრე სესიაზე გრიგოლ ლილუაშვილს მოუსმენდნენ სუსის ანგარიში პარლამენტის გაერთიანებული კომიტეტების ხდომაზე, მისმა პირველმა მოადგილემ ალექსი ბატიაშვილმა წარადგინა. ლილუაშვილის პირველი მოადგილე ირწმუნებოდა, რომ ქვეყანაში ხელისუფლების დასამხობად რევოლუცია და ამბოხება იგეგმებოდა. ბატიაშვილი ამბობდა, რომ გადატრიალებას უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები გეგმავდნენ, რომლებიც ხელისუფლების დამხობას ქვეყნის შიგნით კონკრეტული მოქალაქეების მონაწილეობით ცდილობდნენ. თუმცა სუსმა ის აღკვეთა. ამ განცხადების მიუხედავად არც მოხსენებაში და არც ანგარიში არ კონკრეტდება სახელმწიფო, რომელიც სუსის მტკიცებით ქვეყანაში არ ულობას ცდილობდა. არ არის გაცხადებული არც ამ პროცესში მონაწილე არც ერთი პირის ვინაობა. შავი ზღვის რეგიონში არსებული რთული ვითარების ფონზე და რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაციის პირობებში 2023 წელს ადგილი ჰქონდა სხვადასხვა აქტორების მიერ საქართველოს პოლიტიკური ვითარების, საქართველოს პოლიტიკური ვითარების გამწვავებისა და ხელისუფლების ძალადობრივი გზითვლებისთვის ნიადაგის მომზადებების ცდელობებს. საანგარიშო პერიოდში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მიღებული ინფორმაციით, საქართველოს ტერიტორიასა და მის ფარგლებს გარეთ მოქმედი პირთა გარკვეული ჯგუფი 2023 წლის ოქტომბერ-დეკემბერში საქართველოში გეგმავდა დესტაბილიზაციისა და სამოქალაქო არეულობის მოწყობას, რომლის საბოლოო მიზანი ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა იყო. ანეშული შტების გასანეიტრალებად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სხვა კომპეტენტურ უწყებებთან კოორდინაციით ახორციელებდა ყველა საჭირო პრევენციულ ღონისძიებას. ალექსი ბატიაშვილი ასევე ირწმუნებოდა, რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივებას და ქვეყნის იმიჯის შელახვას ცდილობდნენ, რათა ქვეყანას კურსი შეეცვალა. ამ შემთხვევაშიც უცნობი დარჩა, რომელ ქვეყანაზე იყო საუბარი. 2023 წელს საინფორმაციო ომის ფარგლებში სხვადასხვა ძალების მიერ წარმოებული კამპანიის ძირითად მიზანს წარმოადგენდა ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესის შეფერხება, სტრატეგიულ მოკავშირეებთან პარტნიორული ურთიერთობების დაზიანება, საქართველოს როგორც დემოკრატიული და დასავლური ფასეულობების მატარებელი ქვეყნის იმიჯის დისკრედიტაცია, სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ საზოგადოების უნდობლობისა და უკმაყოფილების გაზრდა, ასევე საზოგადოებაში პოლარიზაციის დონის ამაღლება. ხაზასასმელია ის გარემოება, რომ საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა ცალკეული მედია საშუალებების ხრიდან, ასევე სოციალური ქსელებისა და ინტერნეტ სივრცის გამოყენებით მიზანმიმართული პროვოკაციული განცხადებები, რაც ეთნიკური და რელიგიური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში უმაყოფილების მუხტის გაღვივებისა და დაპირისპირების პროვოცირების საფრთხეს ქმნიდა. გამოვლინდა ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ მოქმედი ცალკეული ჯგუფები, რომლებიც ზემოანიშნული კატეგორიის მოსახლეობაში ავრცელებდნენ ნაციონალისტური ხასიათის განცხადებებს, ცრუ და დამახინჯებულ ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას და ანტიქართულ ნარატივებს. საანგარიშო პერიოდში საქართველოს უსაფრთხოების გარემოზე უარყოფით გავლენას ახდენდა ცალკეული ქვეყნების სპეციალური სამსახურების მიერ ეგრეთ წოდებული რბილი ძალის პოლიტიკის ფარგლებში წარმოებული ღონისძიებები, ხოლო ფარული ოპერაციებისთვის აქტიურად გამოიყენებდა როგორც საქართველოში, ისე საკუთარ ქვეყნებში მოქმედი პოლიტიკური და სამეცნიერო წრეების, სხვადასხვა სახის ჯგუფების, საგანმანათლებლო დაწესებულებებისა და ფონდების, კერძო სექტორის წარმომადგენელთა შესაძლებლობები. ქართული ოცნების ლიდერი გიორგი ვოლსკი სუსის ანგარიშ სრულად ეთანხმება და ამტკიცებს, რომ საქართველოში კონკრეტული ძალები გადატრიალებას ნამდვილად გეგმავდნენ. ვოლსკი ამტკიცებს, რომ ამ პროცესში ყოფილი პრემიერი გახარიაც იყო ჩართული. მისი თქმით, ქვეყნის ხელისუფლებაში მოსვლას ის ადამიანები ცდილობენ, რომლებიც ანტიდასავლური განწყობებით გამოირჩევიან. ისე რომ გააკეთებ, თუ თითქოს ამ ქვეყანაში არ ცხოვრობდით და გუშინ ჩამოხვედით. აქ ჩვენ თვაზე ვითარდებოდა პროცესები. როცა პარლამენტზე შეტევა, ცესკოზე შეტევა გადაიზარდა ისეთ ფიზიკურ დაპირისპირებაში, რაზედაც დიდი ხნის წინ საუბრობდნენ და ამაში პრემიერ-მინისტრი, ყოფილი პრემიერ-მინისტრი გახარიაც კი იყო ჩართული. რეალურად ეს სიტუაცია ქონდა და ამ სიტუაციაზე თუ ლაპარაკია უშიშროების სამსახურის, უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში, გასაკვირი ამაში არაფერი არ არის გასაკვირველია. რეალობა უნდა ასახოს, ვალდებულება გააჩნია ასეთი. რაც შეეხება ანტიდასავლურ განწყობებს, ზოგადად მე ვთვლი, რომ ანტიდასავლურ განწყობებს ქმნიან ადამიანები, რომლებმაც ანტიდასავლური მოქმედებაში გამოავლინეს.
antidasavluri da damokidebulebebi, rodesac araferi dasavluri ardebs, imashi ro adamiani atsamoda tsamebashi mokla. Ana daiqiro da atsauqeno ises braldebebi, romelis archaudelia. Da massivurat atsamo adamianebi da daiqvendeba ro fashistore martvelobis mekanizme. Es ari antidasavluri da ეს ანტიდასავლური ძალები დღეს ტილობენ ისევ ხელისუფლებაში მოსვლას და ამაზეა საუბარი რეალურად. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები სუსის რეფორმირების აუცილებლობაზე მიუთითებენ, რადგან თვლიან, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პოლიტიკურ რეჟიმს ემსახურება. გარდა ამისა, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ უწყების რესურსი არარაციონალურად იხარჯება და მისი ინტერესი არა რეალური საფრთხეების იდენტიფიცირებისკენაა მიპყრობილი, არამედ კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფებისა და საზოგადოებრივი ორგანიზაციების დისკრედიტაციისკენ. თავარი ამბავი რა არის, რასაც ჩვენ ვერ ხედავთ ამ სამწყობრის ანგარიშში და ვერც მათ, ასე ვთქვათ, განცხადებებში. არის ის, რომ რეალურად დღეს ოცნებას ქვეყანა მიყავს საერთაშორისო იზოლაციისგან. და სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის თუ კი რამე არის ყველაზე მნიშვნელოვანი საფრთხე, არის საერთაშორისო იზოლაცია. და რომ საერთაშორისო იზოლაციის შემთხვევაში უნდა გვესმოდეს, რომ პირდაპირი და მყისიერი საფრთხე შეიძლება დაემოკროს სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას, ტერიტორიულ მთლიანობას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ნომერი ერთი საკითხი, რომელზეც უნდა იყოს საუბარი და სამწუხაროდ ჩვენ ამაზე ვერ ხედავთ ვერც ანგარიშის საუბარს და ვერც, ასე ვთქვათ, ცეფერ განცხადებებში. ხელისუფლების ოპონენტების ნაწილისთვის სუსის უფროსის ანგარიში შაბლონური და უკიდურესად ზოგადი იყო. ოპოზიციაში ამბობენ, რომ 2023 წლის ანგარიში ფაქტობრივად 2022 წლის ანგარიშის ძირითად საკითხებს იმეორებდა. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის პრესპიკერი პიტერ სტანო საქართველოში მოქალაქეებზე თავდასხმის, მუქარისა და დაშინების შესახებ განცხადებას ავრცელებს. ევროკავშირი მწუხარებას გამოთქვამს მსგავსი შემთხვევების ზრდის გამო და მოუწოდებს ხელისუფლებას დროულად გამოიძიოს ძალადობისა და დაშინების შემთხვევები. სტანო კიდევ ერთხელ ეხმაურება რუსული კანონის საბოლოოდ დამტკიცებას და წერს, რომ ევროკავშირი რეაგირების ყველა ვარიანტს განიხილავს. ევროკავშირი მწუხარებას გამოთქვამს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებზე, პოლიტიკურ ლიდერებზე, სამოქალაქო აქტივისტებსა და ჟურნალისტებზე დაშინების, მუქარისა და ფიზიკური თავდასხმის შემთხვევების მზარდი რაოდენობის გამო. ევროკავშირი კიდევ ერთხელ მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას ბოლო მოეღოს ამ ნეგატიურ მოვლენებს და ზედმიწევნი და დროულად გამოიძიოს დოკუმენტირებული ძალადობისა და დაშინების აქტები. ჩვენ ასევე მოუწოდებთ ქართველ პოლიტიკურ აქტორებს თავი შეიკავონ იმენის გამოყენებისგან, რამაც შეიძლება კიდევ უფრო გააძლიეროს უკიდურესი პოლარიზაცია ქვეყანაში. ასევე ევროკავშირი ღრმა შეშფოთებულ რჩება ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ ფართოდ გავრცელებული დეზინფორმაციის გამო. ის მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას თავი შეიკავოს არაზუსტი განცხადებებისგან, რომლებიც არ შეესაბამება საქართველოს მისწრაფებებს ევროკავშირისგან და ქვეყნის ურთიერთობებზე ევროკავშირსა და მის წევრ ქვეყნებთან უარყოფითად აისახება. ამჟამად ევროკავშირი განიხილავს ყველა ვარიანტს იმისთვის, რომ რეაგირება მოახდინოს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებასა და სხვა ქმედებებზე, რაც საქართველოში დემოკრატიასა და კანონის უზენაესობას ძირს უთხრის. მოუწოდებთ მთავრობას ხელახლა შეუდგეს გზას ევროკავშირისკენ. ევროკავშირი აგრძელებს ქართველი ხალხის და დემოკრატიის და ქვეყნის ევროპული მომავლის სასარგებლოდ მისი აბსოლუტური არჩევანის გვერდით დგომას. ბრიტანული მუსიკალური ჯგუფის Massive Attack-ის კონცერტი საქართველოში აღარ ჩატარდება. ამის შესახებ ინფორმაციას Black Sea Arena სოციალურ ქსელში აქვეყნებს. მოგვიანებით ბრიტანულმა ჯგუფმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ მათ კონცერტის გაუქმება საქართველოს მთავრობის მიერ ადამიანების ძირითად უფლებებზე თავდასხმის გამო გადაწყვიტეს. მათი თქმით, სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული Black Sea Arena-ზე გამოსვლა შეიძლება ჩაითვალოს მშვიდობიანი პროტესტისა და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ ძალადობრივი ჩახშობის მოწონებად. გადავწყვიტეთ გავაუქმოთ ჩვენი შოუ საქართველოში 28 ივლისს პროტესტის ნიშნად საქართველოს მთავრობის მიერ ადამიანის ძირითად უფლებებზე თავდასხმის გამო. ამ მომენტში სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ Black Sea Arena-ზე გამოსვლა შეიძლება ჩაითვალოს მშვიდობიანი პროტესტებისა და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ ძალადობრივი ჩახშობის მოწონებად. ცემა, დაპატიმრება, მუქარა და ძალადობა მშვიდობიანი მომიტინგეების, აქტივისტებისა და ოპონენტების მიმართ კანონებთან ერთად, რომლებიც აზიანებს სამოქალაქო საზოგადოებას და უარყოფს ლგბტ ადამიანების უფლებებს, ეწინააღმდეგება ყველაფერს, რასაც ჩვენ მხარს უჭერთ. ჩვენ დარობას უცხადებთ საქართველოში მშვიდობიან მომიტინგებს, რომლებიც ეწინააღმდეგებიან სახელმწიფო ძალადობას და ვგრძნობთ, რომ მათი ხმა უნდა მოისმინონ და მათი ბრძოლა იყოს საერთაშორისო ყურადღების ცენტრში. ჩვენ დაუბრუნდებით და თქვენთან ერთად დავუკრავთ თავისუფლების პირობებში.
25 აპრილს ჯგუფს მოძრაობა სირცხვილია მიმართა და მოუწოდა საქართველოში კონცერტის გამართვამდე გაიცნონ ქვეყანაში არსებულ საგანგაშო პოლიტიკურ ვითარებას. სამბაის მუსიკალურმა ჯგუფმა თავის გვერდზე სოციალურ ქსელ X-ში სოლიდარობა გამოუცხადა ქართველ სტუდენტებს, რომლებიც მონაწილეობდნენ ქართული ოცნების მიერ ინიცირებული რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებში. ჯგუფი მთავრობის მიერ მხარდაჭერილი კამპანიის Starring Georgia's ფარგლებში უნდა ჩამოსულიყო. Პრემიერი კობახიძე და თბილისის მერი კალაძე საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ფეხბურთელებს შეხვდნენ. დიუსელდორფში ჩასულმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობამდე ქართველ ფეხბურთელებს წარმატება უსურვეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, კობახიძემ ხაზი გაუსვა ეროვნული ნაკრების ისტორიულ გამარჯვებას, რომელმაც მთელი ქვეყანა გააერთიანა და თქვა, რომ მათ ევროპის ჩემპიონატზე მრავალრიცხოვან ქართველ მაყურებელთან ერთად სტადიონიდან უგულშემატკივრებს. პრემიერმა ისაუბრა ფეხბურთის ფედერაციის როლზეც და ფედერაციის პრეზიდენტ ლევან კობიაშვილს მადლობა გადაუხადა. კობახიძე ფეხბურთელებს სპორტის ხელშეწყობის მიმართულებით მთავრობის გეგმებზეც ესაუბრა და თქვა, რომ თბილისში 70,000 მაყურებელზე გათვლილი ახალი სტადიონი აშენდება. ასევე მისი თქმით, დიდი ყურადღება დაეთმობა მთელი ქვეყნის მასშტაბით სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებას. ნაკრებს სიტყვით მიმართა და ჩემპიონატზე წარმატება უსურვა კახა კალაძემაც. გერმანია შევესტუმრეთ საქართველოს ნაკრებს, რომელიც ემზადება ევროპის ჩემპიონატისთვის. კიდევ ერთხელ გადავხადეთ ჩვენს ბიჭებს, მადლობა. Эм დიდი წარმატებებს რაც აჩქეს ფინანსა ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა წარმატებები უსურვეთ დარწმუნებული ვართ რომ ძალიან ღირსეულად გამოვლენ ჩვენი ბიჭები ევროპის ჩემპიონატსა და ძალიან ღირსეული დებიუტი შედგება ჩვენი ნაკრები სამ ჩემპიონატზე. დღეს დუსელდორფში ჩამოვედით, მოვინახულეთ ჩვენი ბიჭები, მინდა წარმატებები უსურვო მათ. გულსულად ვიტყვი რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჯგუფიდან გასვლას მოახერხებთ, ძალიან დიდი შანსი გვაქვს ამისი, ძალიან ძლიერი ეროვნული ნაკრები გვყავს, თუნდაც ბოლო ამხანაგურ შეხვედრაში გამოჩნდა ეს რომ გუნდი კარგ ფორმაშია და სრულიად საქართველოს გულშემატკივრობს ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ყველანაირად მზად ვართ რომ გავახაროთ კიდე ერთხელ ჩვენი გულშემატკივარი და რა თქმა უნდა ჯამთელობის კუთხით რაც ყველაზე მთავარი არის, ყველა მოთამაშე წესრიგში არის პატარ-პატარა ტრამვები, თუმცა ისე სერიოზული არა, ყოველ შემთხვევაში მზად ვართ იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ. გულშემატკივრის როლი ყოველთვის ძალიან დიდია და ეჭვი არ მეპარება რომ თუნდაც გერმანიაში თავს ვიგზრობთ როგორც საკუთარ არენაზე, საკუთარ სამშობლოში და ხედავთ ყველას, ნახულობთ, კითხულობთ, რამდენი ხალხი არის ჩამოსული, რამდენი ხალხი მოდის, რამხელა მხარდაჭერა გვაქვს და ასე თან პირდებით მათ რომ ყველაფერს გავალთ და ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ მაქსიმუმს და იმედია ჩვენი მაქსიმუმი იქნება, შედეგებს აისახება და ან ყველაფრის იამაყებს ზუსტა ჩვენი ხალხი. ვისით ყველამ რამხელა ხარდაჭერა გვექნება გერმანიაში და შევეცდებით რომ გავაკეთოთ მინიმუმ ის ბრძოლა და ჟინი იყოს რაც საბერძნეთთან თამაში ვაჩვენეთ და აი ჩემი აზრით ეს იქნება გადამწყვეტი ამ თამაშებში რა რომ უფიდან გავიდეთ. ძალიან სასიხარულოა ის რომ წარმოვადგენთ ესე დიდ ტურნირზე საქართველოს და ეს რა თქმა უნდა დიდი პასუხისმგებლობაა და გულშემატკივარს ვპირდებით რომ მაქსიმალურად შევეცდებით კარგი შედეგი დავდოთ ამ უდიდეს ჩემპიონატზე და მთლიანად საქართველოს გავახაროთ. ევროპის ჩემპიონატი 14 ივნისიდან 14 ივლისის ჩათვლით გერმანიაში გამართება. საქართველოს ნაკრები F ჯგუფში პორტუგალიის, თურქეთის და ჩეხეთის ნაკრებებთან ერთად იასპარეზებს. საქართველოსთვის ტურნირი 18 ივნის თურქეთთან მატჩით დაიწყება. მომდევნო შეხვედრას ეროვნული ნაკრები 22 ივნის ჩეხეთის ბოლოს კი 26 ივნის პორტუგალიის წინააღმდეგ ჩაატარებს. ცამეტი წლის გოგოს ინტიმური კადრების უკანონოდ მოპოვება გავრცელებისთვის 19 წლის ახალგაზრდა კაცი დააკავეს. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით გამოგონილი სახელით ახალგაზრდა კაცმა სოციალურ ქსელ Facebook-ის საშუალებით 19 წლის გოგო გაიცნო. ბრალდებულ მარასულწლოვანს დაშინებით გადაუღო ინტიმური შინაარსის კადრები და დაზარალებულის ოჯახის წევრებს გაუგზავნა. ბრალდებულ მასევე არასულწლოვანი დაზარალებულის 17 წლის დას და მამინაცვალს 19 წლის გოგოს ინტიმური შინაარსის ვიდეო ფაილები გადაუგზავნა და დაზარალებულის დასაც მოსთხოვა. მის წინაშე გაშიშვლება წინააღმდეგ შემთხვევაში დაზარალებულის ინტიმური ხასიათის ვიდეო ჩანაწერების გასაჯაროებით დაემუქრა. უარის მიღების შემდეგ ბრალდებულმა სოციალურ ქსელ Facebook-ში გამოაქვეყნა დაზარალებულ არასრულწლოვანთან ვიდეოზარებით კომუნიკაციისას გადაღებული ინტიმური შინაარსის ვიდეო ჩანაწერები. ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას მტკიცებულების სახით ამოღებულია მობილურ ტელეფონში 19 წლის გოგოს ინტიმური ხასიათის ვიდეო ჩანაწერები. დანაშაულის 7 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს.